მოგესალმებით, ეს არის მილენიალი, მე კი ნუკრი შოშიაშვილი გახლავართ. პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის, დონაციებისთვის და სათხოვარი მექნება, რომ იქნებ ვიდეო გავაზიაროთ. იმიტომ რომ ეს დაგვეხმარება ჩვენ პოდკასტს, რომ გავრცელდეს და უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს. დღევანდელი თემას რაც შეეხება, დღევანდელი თემა არ შეეხება არც პოლიტიკას, არც მიმდინარე გეოპოლიტიკურ მოვლენებს, დღევანდელი თემა შეეხება ისტორიას. მე დაგპირდით, რომ მექნებოდა ისტორიებზე გადაცემა, მოვიწვევდი ისტორიკოსებს და ვისაუბრებდით ისტორიაზე. ჩვენი სტუმარია ისტორიკოსი ალექსანდრე ბოშიშვილი. უღრმესი მადლობა პირველ რიგში, რომ მობრძანდით და სანამდე დავიწყებდე ამ პოდკასტს, მინდა ვთქვა, რომ სულ ახლახანს გამოიცა ალექსანდრეს წიგნი რუსეთის იმპერიის კოლონიალური პოლიტიკა საქართველოში, რომლის რეკომენდაციასაც ყველას მივცემ, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ საინტერესო ნაშრომი. აქ და ვისაუბრებთ რა ეხება ეს კოლონიალური პოლიტიკა, მაგრამ ესეთი ნაშრომები არის ძალიან საინტერესო და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი თანამედროვე კვლევებისთვის, იმიტომ რომ ზოგადად ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ესე, რომ რაღაცა ტერმინებს ვამბობთ ხოლმე, რაღაცა ისტორიულ ფაქტებს ვამბობთ ისე, რომ შინაარსი არ გვესმის ხოლმე და ყველაფერი აღრეულია. ვადარებთ მაგალითად დასავლურ კოლონიალურ პოლიტიკას, რუსულ კოლონიალურ პოლიტიკას, რომელიც განსხვავდება ერთმანეთისგან. წიგნი ეხება არა იმდენად და არ ეხება კოლონიალურ პოლიტიკას, ეხება პრინციპში ეთნიკურ და დემოგრაფიულ სურათის ცვლილებას. თვითონ რუსულ ისტორიოგრაფიაში ცნობილია, რომ რუსეთში იყო შიდა კოლონიალური პოლიტიკა, ამას შიდა კოლონიალიზმს უწოდებდნენ რუსეთის მოსახლეობა ყოველთვის უფრო ცოტა იყო, ვიდრე ის ტერიტორია, რა ტერიტორიას მას ის ფლობდა, ამიტომ ხშირად ისინი ახდენენ აი შიდა კოლონიალიზაციას. ალექსანდრე, მოდი ახლა ვისაუბროთ თქვენ წიგნზე. აქ საუბარია კოლონიალურ პოლიტიკაზე. ეს კოლონიალური პოლიტიკა განსხვავდება ბრიტანეთის კოლონიალური პოლიტიკა რა იყო? ბრიტანეთის კოლონიალური პოლიტიკა, მოდი შეიძლება სამ ნაწილად დაიყოს, აი მე-17, მე-18 და მე-19 საუკუნეში, მაგრამ აი ძირითადად იყო ეს, რომ იქ გადასახლება იყო, მაგალითად, ავსტრალიაში, ავსტრალიის კონტინენტ ადგილობრივი აბორიგენი მოსახლეობის ამოხოცვა ძირითადად გენოციდის ხარჯზე ხდებოდა და იქ ჩასახლება იყო, ოღონდ ამას აკეთებდნენ აი ეკონომიკური მიზნებისთი. აი საქართველოსთან მიმართებაში აქ როგორც მე ვიცი, უფრო მეტად გეოპოლიტიკური და რელიგიური მიმართულებები ქონდა. მაგალითად, მუსულმანი მოსახლეობა იყო გარკვეულწილად მსხვერპლი ამ კოლონიალიზმის, ხო? კი ბატონო, მოგესალმებით, თქვენს მსმენელებს მივესალმები, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება შეკითხვას, მართლაც ეხლა ეს ცნობილი ფაქტია, განსხვავებულია რუსეთის იმპერიის კოლონიური პოლიტიკა სხვა ესეთი იმპერიებისგან, იგივე ბრიტანეთი იქნება თუ საფრანგეთი თუ ბელგია. რუსეთის იმპერიას, რა თქმა უნდა, ჰქონდა თავისი, აი ეს სწორედ ეს გეოპოლიტიკური ინტერესები, თავისი სამხედრო ინტერესები, იგივე კავკასიაში, როდესაც მოდიოდა, თავისთავად აქ სამხედრო რესურსების მობილიზებას ახდენდა, იმიტომ რომ პერსპექტივაში კიდევ უფრო სამხრეთით რაღაც ეს მათი ინტერესი მუდმივად ამ თბილი ზღვებისკენ და ეს ჯერ კიდევ პეტრედან მოყოლებული სამხრეთისკენ ექსპანსია სულ ჰქონდათ, ხო, თავისთავად ეხლა და საქართველოში იქნებოდა ეს მყარი საყრდენი უნდა ყოფილიყო. სხვათა შორის თავიდან როგორც მიდის ეს პოლიტიკა, იგივე მოსახლეობასთან მიმართებაში, ადგილობრივების ჩართულობა მართვაში იქნება თუ აი ამ პროცესებში კოლონიალიზმის, მაინც ნაკლები ნდობა აქვთ, ოღონდ ეს ყველაფერი ჩნდება აი დონდუკოვ-კორსაკოვის უკვე მე-20 საუკუნის მე-19 საუკუნის ბოლოს ვინც იყო მეფის ნაცვალი, აი მისი ანგარიშიდან ჩანს ეს ყველაფერი, რომ იქ აღწერს, რომ ჩვენო ქართველებს არ ვენდობოდითო და არც ისე არ იყო სწორიო, რომ მათ უნდა დავყრდნობოდითო. რატომ არ ვენდობოდითო, რა იყო ის მიზეზი? ბევრი მიზეზები აქვს ჩამოთვლილი ამას, რომ. მუდმივად აჯანყებებს აწყობდნენ. ეხლა აქ წინააღმდეგობა და ამ ხალხსო ქონდაო, ანუ ჩვენ ვთვლიდითო, რომ ეს ნაციონალური ის ქონდათო ძალიან დიდიო და სახელმწიფოს მოინდომებდნენო და ამიტომ არ აძლევდნენ ამის საშუალებას და ანუ ასე ამანო უკუ შედეგი მოგვცაო და უფრო დიდი წინააღმდეგობა მივიღეთო. მაგრამ ეს ეხლა სულ თავიდან რო დავიწყოთ ისევ იქ მივდივართ, რომ რაღაც დონეზე ეს რა თქმა უნდა სწორი იყო, იმიტომ რომ ქართველებს სახელმწიფო გაუუქმეს რუსეთის იმპერია პრინციპში ეხლა ერთადერთია მე მგონი საქართველო, რომელსაც სახელმწიფოებრიობა გაუუქმეს და ისე შეიერთეს. დანარჩენი ტერიტორიებს ხო სხვა ქვეყნებს ართმევდნენ და იპყრობდნენ და ასე შემდეგ, ხო და ასე შეიქმნა ეს იმპერია და ერთადერთი ჩვენი სამეფოა, რომელიც გაუქმდა, რომელთანაც საერთოდ ის ცნობილი ხელშეკრულებაც ჰქონდა, რომლითაც აღიარებდნენ და მთელი ის არის ეს, ანუ სამართლებრივი ის ჰქონდა და საფუძველი და ეს სახელმწიფო არსებობდა, რომელიც გააუქმეს და შეიერთეს და კიდე გიორგიების ტრაქტატზეა საუბარი, სადაც აღიარებული იყო ჩვენი. რა თქმა უნდა, იქ სუვერენიტეტი იყო და სახელმწიფო და მერე უბრალოდ გამოსცეს ეს ბრძანება, ეს ეხლა ცნობილი ამბებია და პოლიტიკური ისტორიაც აქ რაღაცა შესავალ ნაწილში გვაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ცნობილია და ალბათ ერთადერთი არის ეს, რომ მართლმადიდებელი იმპერია აუქმებს მართლმადიდებელ სახელმწიფოს, აუქმებს მართლმადიდებელ სამეფო დინასტიას და ასე შემდეგ. აი ეს გადასახლების ნაწილია ძალიან საინტერესო, ნუ კრი აქ სამეფო ოჯახის წარმომადგენლები არც ერთი არ დატოვეს. წარმოიდგინე ეხლა თან ეხლა ეს ცნობილი ამბავია, ეხლა ერეკლეს რო ბევრი შვილები ყავდა, ხო? ჯერ მარტო ერეკლეს ყავდა 28 შვილი, გიორგი მეთორმეტეს 23 შვილი ყავდა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი იყვნენ ეს სამეფო ოჯახი, იმერეთის ოჯახი იყო ბაგრატიონების და ასე შემდეგ. ეს იყო პრინციპული, რომ ესენი უნდა გაესახლებინათ, იმიტომ რომ მათ ირგვლივ ერთიანდებიან ეს ქართველები და იწყებენ, ასე რომ ვთქვათ, წინააღმდეგობას და ისე რომ მივყვეთ აქ თვითონ ქრონოლოგიასაც, ეს გამოსვლები და ის ეხლა ისტორია, ეს უკვე გამოსვლები და აჯანყებები რაც იყო იმპერიის წინააღმდეგ, სულ აი ეს ბატონიშვილები დგანან მის უკან. და მერე უკვე ხდება შეთქმულება, რომელიც ისევ ბატონიშვილების, ოღონდ უკვე იქ ხდება, იმიტომ რომ იქ არიან ყველანი გადასახლებული, ხო და ნუ აი ეს აშკარად ეს ბატონიშვილებზე არის, სხვათა შორის ამ საქმეში ყველაზე დიდი წვლილი ამ ციციანოვს აქვს, რომელიცციციშვილი? წარმოშობითციციშვილი, მაგრამ ნუ ეხლა იმპერიის გენერალი იყო, რა თქმა უნდა. და მას აქვს ამ გადასახლებაში და განსაკუთრებით ამბობს, რომ აი იულონ ბატონიშვილის შეპყრობაო დიდი ციხესიმაგრის აღების ტოლფასი იყო. ტოლფასიაო, იმდენი ხელა გამარჯვებაო, რომ ეს ქართველები აი ბაგრატიონების ირგვლივ ერთიანდებიან. მეორე მხრივ, აი ციციშვილს აქვს საკუთარი რაღაც დღიურები, სადაც ერთ-ერთი მომენტი აქვს ესეთი დაწერილი. ახლა შეიძლება თანამედროვე კუთხით ცოტა ისე ვიყოთ კრიტიკულად, მაგრამ მას აქვს რომ ბაგრატიონებს აბრალებს საქართველოს დაშლას. აი კი, ბაგრატიონებს აბრალებს საქართველოს დაშლას და რაღაც მოტივატორი თითქოს ესაც არის, რომ აი ბაგრატიონებს თუ იმას გადავასახლებთ და გავანეიტრალებთ, რაღაცა შეიძლება ამ ქვეყნის გაერთიანება. ხო, ამათ დაშალეს და გაინაწილეს და ასეთი რაღაცეები. ეგეთები არის, კი, კი, მაგრამ ნუ აი თან ხედავს, რომ ესენი არიან პატრონები და რეალურად ძველ ისტორიასაც რო გადავხედოთ, ეს ბაგრატიონების როლი იმხელაა ჩვენს ისტორიაში, რომ აი საერთოდ დაკარგულა სპარსეთის პირობებში, ხო, მაგრამ როცა იყო ბაგრატიონი, ანუ რაღაც მის ირგვლივ მაინც რჩებოდა სახელმწიფო, ხო, და აი ეს იცოდნენ უკვე ამათ და ეს ოჯახი არ უნდა დაეტოვებინათ. ნუ ეს ეკლესიის ამბავი ცნობილი ის არის, რომ ავტოკეფალიის გაუქმებასთან დაკავშირებით, თუმცა იქ ისეთი საკითხი იყო, ეს მანამდეც იყო მსჯელობის საგანი, რომ თვითონ რუსეთსაც არ ყავდა ისა კათოლიკოს პატრიარქი, ხო, იმათაც საპატრიარქო პეტრემ გააუქმა. კი, და ნუ თავისი მმართველობა ჰქონდათ ის ობერპროკურორის და ამიტომ ეს საკითხიც თან ბაგრატიონი იყო, ხო, ეს ბოლო პატრიარქი ანტონი, ანუ მაინც ბაგრატიონი იყო, ესეც სამეფო ოჯახის წევრი და რა თქმა უნდა არ იყო სასურველი და ესე ჯერ დაიბარეს, მერე აღარ დააბრუნეს. მოდი ახლა ის გავაკეთოთ, დავყოთ. განსხვავებული პოლიტიკა ჰქონდათ აღმოსავლეთ საქართველოში, რასაც ჯერ საქართველოს გუბერნიას და მერე თბილისის გუბერნიას უწოდებდნენ და განსხვავებული პოლიტიკა ჰქონდათ უკვე. დასავლეთ საქართველოს კიდე ორი ნაწილია. ერთი არის, ნუ იმერეთის ყოფილი იმერეთის სამეფო, ქუთაისის გუბერნია და ეგრეთ წოდებული სამუსულმანო საქართველო. კი. აი ამ განსხვავებებზე ცოტა რო ვილაპარაკოთ. კი ბატონო, ეხლა აღმოსავლეთ საქართველოდან თავიდანვე დაიწყეს, ასე რომ ვთქვათ, ეს გააუქმეს, შეიქმნა თბილისი კი არა, საქართველოს გუბერნია, ასე ერქვა. ისე საინტერესო ტერმინია სხვათა შორის და ასეთი მიმართულებით კიდევ ალბათ შესასწავლიც არის, რომ საქართველოს გუბერნია ერქვა, ანუ რასაც იკავებდნენ სადღაც 20 ან 30-იან წლებამდე. ის კი არა და აი განჯაც რო შემოიერთეს, კავკასიის ხაზი, ანუ მთლიანად რასაც იკავებდნენ, იყო საქართველოს გუბერნიის ნაწილი და რუსულად გრუზია, ხო? და ეს კავკაზი ცოტა მერე შემოდის, ანუ კავკაზი იყო მანამდე ჩრდილოეთით კავკასიის ხაზი. და ნუ აი ამიერ კავკასია რაც არის ეხლა კავკასიის სამხრეთით, ამას საქართველოს ეძახდნენ და მერე რაღაც მიხვდნენ, რომ ეს რაღაც ერთი ეთნიკური სახელწოდება იყო და რაღაცა საერთოდ აკრძალეს ეს და ნუ ეს საქართველოს აკრძალვასთან და აი ეს ამბები ამასთანაც არის დაკავშირებული. ეს არის უკვე აი 30-იანი წლების მერე. რუკებიც არის დაბეჭდილი ასეთი სახით, რომ გრუზია წერია და ეს დაღესტანი და ეს არის. კი, სხვათა შორის ჩვენ არ ვთვლიდით, რომ კავკასიელები, საქართველო იყო უფრო დიდი ტერმინი ვიდრე ქვეყანა საქართველო. უფრო დიდი კულტურული ტერმინი იყო. კი ბატონო, ხო, ნუ კავკასიელს ისედაც ეხლა ძველ წყაროებში მაინც იმათ ეძახდნენ, ვინც ჩრდილოეთით ცხოვრობდა. ხო და ნუ შემდგომ ეხლა დასავლეთ საქართველოსთან დაკავშირებით ეს როდესაც დაიკავეს მერე იქ და გააუქმეს, იქ უკვე იმერეთის ჯერ ოლქი იყო, მერე გუბერნია, გურია და ნუ დასავლეთ საქართველოსთან აი იგივე ამ მოსახლეობის ცვლილებებთან დაკავშირებით, ეხლა მათი უნდა საკითხზე გადავიდეთ მთავარზე, რომელიც მოსახლეობის შეცვლას, ანუ და უფრო სწორედ მომრავლებას ემსახურებოდა, რომ ანუ ტერიტორია არსებობს და არ არის საკმარისი იმდენი მოსახლეობა, რომ აითვისონ ეს მიწები და განვითარდეს იქ მეურნეობა იქნება თუ რაც საჭიროა და დასავლეთ საქართველოში სხვა ვითარება იყო, იმიტომ რომ იქ არ იყო მეურნეობისთვის საკმარისი, ანუ მოსახლეობა მეტი იყო, მიწა არ იყო ისეთი კარგი, ხო, ზოგი ჭაობიანი იყო, ზოგი მთაგორიანი და ასე შემდეგ. აღმოსავლეთ საქართველოში უფრო იყო ამის რესურსი და ნუ სამხრეთ საქართველოში და ამიტომ ეს დამოკიდებულება განსხვავებულად ჰქონდათ, იგივე აი ჩამოსახლებებთან დაკავშირებით. ზოგადად დასავლეთ საქართველოში არ გაუკეთებიათ. გააკეთეს, მაგრამ აფხაზეთს არ ჩავთვლით. აფხაზეთში გააკეთეს, მაგრამ იქ იყო კაზაკების ჩამოსახლების პროექტი, ჩეხების ჩამოსახლების პროექტი, ბევრი რაღაც იყო გეგმები, მაგრამ საბოლოოდ ვერ განხორციელდა. აი კაზაკები უნდოდათ საერთოდ სამეგრელოში დაესახლებინათ. რუსების დასახლება უნდოდათ, მაგრამ არ იყო ის თან სწავლობენ ესე უბრალოდ რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღონ, ესე არ უნდათ, ხო? სწავლობენ იმ გარემოს, რამდენად გაძლებს ეს ხალხი და აწარმოებს ამ თავის მეურნეობას, სხვათა შორის ესეც დეტალებში ხდება. ეხლა ეს მე-19 საუკუნეა და ჩვენ გვაქვს ამაზე ესე დაწვრილებითი მასალები, როგორც არქივში, ისე გამოქვეყნებულია უამრავი ჯერ მარტო აქტები და ისენი და აუ პრინციპში ეხლა მე რას ვსაუბრობ, ესენი ისტორიკოსებში ისეთი არის ცოტა შეიძლება ხერხულიც არის ეხლა რომ ვსაუბრობ, იმიტომ რომ გამოკვლეულია და შესწავლილი აქვს. ეხლა ჩვენი ლექტორი იყო ბატონი ვახტანგ გურული, იცნობდა, 4 ტომი აქვს ამაზე, მთელი მე-19 საუკუნე არის რაღაცა ამ ბოლო დროს გამოქვეყნებული ისეთი დიდი წიგნი არის, სადაც ყველაფერს ეხება, ნუ პოლიტიკას განსაკუთრებით და აი ეს ნაწილი რაც მკითხეთ ეხლა იგივე დასავლეთ საქართველოს სამეფო სამთავროები და მე კიდევ ერთი ნაწილი, სადაც ოსმალეთის ნაწილი იყო და მუსლიმები ცხოვრობდნენ საქართველოს სამუსლიმანო საქართველო, როგორც ეძახდნენ მე-19 საუკუნეში, ხო, ეს ნუ აჭარა, არტაანია ეს მხარეები, რომელიც მოგვიანებით ხდება რუსეთის იმპერიის 1877 წლის კონფლიქტის შემდეგ. 77 წლებიდან უკვე რუსეთის იმპერიის ნაწილი ხდება და აი იქ არის საინტერესო იქ მოსახლეობასთან უკვე. ქართველი წარმოშობის კი არიან, მაგრამ იმპერიისთვის მაინც და მაინც არ არიან სასურველი. იმიტომ რომ საერთო შეთანხმება აქვთ ოსმალებს და რუსებს. ამ ომების ეხლა ყველაზე სათითაოდ შეიძლება განვიხილოთ, მაგრამ საბოლოო ეს იყო რუსების და ოსმალების ყოველი ომის შემდეგ ხდებოდა, ნუ რაღაც გარკვეული ხაზები, ხო, სადაც დამთავრდებოდა ბრძოლა თუ რაზეც შეთანხმდებოდნენ და იქიდან მუსლიმი მოსახლეობა უნდა წასულიყო ოსმალეთში, რაღაც ვადა ქონდა თავისუფალი მიმოსვლის პერიოდი და ქრისტიანები უნდა გადასულიყვნენ რუსეთის იმპერიის ტერიტორიაზე, ხო? ეხლა იქედან ქრისტიანებში იგულისხმებიან იქ ბერძნები და სომხები, ვინც ცხოვრობდნენ იმ მხარეებში და ეს ქართველები ძირითადად მუსლიმები იყვნენ ბევრნი. ამიტომ არის ეს ცნობილი ეს მუჰაჯირობის ამბავი, რომელიც ნუ გადადიან და არა მარტო თურქეთის რაღაც ახლო რეგიონებში წავიდნენ ძალიან შორს და თურქეთის ცენტრალურ ნაწილებში და დასავლეთ პროვინციებში დასახლდნენ, დღესაც ასობით სოფელია ეხლა იქ ქართული და ქართულად აქვთ შენარჩუნებული, მაგრამ ანუ თვითონ თურქეთიც იყო დაინტერესებული, რომ ეს ხალხი წაეყვანა. იმიტომ რომ მეტი ხალხი, მეტი ეკონომიკა, ეხლა ის მიწა დაკარგული იყო, მაგრამ ეს ხალხიც სჭირდებოდა, ხო, იმას რაღაც თავისი ის ქონდა. ეგ არის მე-19 საუკუნე ურბანიზაციის პერიოდი, როდესაც ხო და სჭირდება ეს ხალხი, რომელიც რაღაცას აკეთებს, ხო, მეურნეობას ქმნის, რაღაც საწარმოებს, ესე უბრალოდ არ ხდება მარტივად, ჩვენ უფრო ისე უყურებთ ხოლმე. და ნუ ასე მოხდა ამ ხალხის გადასვლა აჭარიდან, არტაანიდან, კლარჯეთიდან, შავშეთიდან, ნუ აფხაზეთიდან, მე ეხლა მთელი კავკასია, ეს ჩერქეზეთი და ისინიც სულ წავიდნენ იქ. სხვათა შორის ჩვენები ეხლა ესეთი არის ერთი რაც სოლომონ ასლანიშვილი ბავრელი იყო ერთი ავტორი, რომელიც ყვება ამას, რომ ანუ ნუ მიდიხართო რა, ეს არტაანიდან ეუბნება ხალხს, ნუ მიდიხართო, სად მიდიხართო, ეს არის თქვენი სამშობლოო და არა არ ყრიანო რა, ნუ მიდიხართო. მაგრამ მერე მოდიანო ესენიო, ანუ აი აგიტატორები და ისენი, რომ წამოდითო. ეხლა ნუ რამდენად ასე სრული სურათი ისთვის გამოდგება არ ვიცი, მაგრამ აი კონკრეტულად ეს ეხლა სოფელი ველი და ესეთი სოფლები არტაანში, აი იმ სოფლებში ხდებოდა ეს ამბები, რომ არ წახვიდეთო, მოუწოდებდნენ ეს თვითონ ესენიც, რომ იმიტომ რომ თუ არავინ აღარ იქნებაო, რა აზრი აქვსო, ხო, ეს ან ვაჭრობა, ან ეკონომიკა, ან ხალხი, ან ქართველები თუ წახვედითო და ნუ ეს რელიგიური ნაწილი იყო ამ საკითხში. ესე ვთქვათ, რომ რუსეთის იმპერიაში ძირითადად მოქალაქეობიც, მოქალაქე არ იყო, პადდონი იყო ეს ქვეშევრდომი, როგორც ვთქვათ ქართულად. ქვეშევრდომი იყო, ძირითადად იყო ქრისტიანი. აი მაგალითად არაქრისტიანი ჯარში არ მიყავდათ. კი ბატონო, კი, აი ეხლა ეგ ძალიან საინტერესო საკითხია. და ამიტომ იყო რომ მაგალითად ქართველები რუსეთის ჯარში მსახურობდნენ, მაგრამ აი აზერბაიჯანელები მაშინ სხვა ტერმინით იყო ეს თათრებს თათრები, კი. უწოდებდნენ, არ მსახურობდნენ. ნუ და ეს მომენტი იყო რომ ქართველები მაინც გარკვეულწილად, ნუ ვერ ვიტყვი რომ პრივილეგირებული, მაგრამ აი დაპყრობილ ერებში სხვებთან შედარებით უფრო პრივილეგირებულები იყვნენ. ხო, ისე რომ შევხედოთ ეხლა იმდროინდელ მასალას და რა ვიცი ეხლა ქართველები მაინც და მაინც თავს ესე დაჩაგრულად, ანუ ეს არ ქონდათ რაღაც, ანუ უფრო ვინც მსახურობდა ხო იმპერიის ნაწილი იყვნენ და ესე უყურებდნენ. ოღონდ ესეც იცვლება დამოკიდებულება, ანუ თავიდან ქონდათ რაღაც მოლოდინი, მერე იყო დაპირისპირებები და მერე უკვე დაინახეს, რომ იცით როგორ არის თან ეხლა ჩვენ მართლა ეს ფაქტორი დღეს რაღაც სამწუხაროდ გამორიცხავენ ხოლმე და ისე რაღაც ხელოვნური გამოდის საბოლოო ჯამში. არსებობდა ეს საუკუნეების განმავლობაში სამხრეთიდან მუდმივი ეს აგრესია, ხო? და ჩვენებმა დაინახეს, რომ ეს მოდის რაღაც მაცხოვარია, ხო, იმაზე დროშაზე გამოსახული, ჯვარი აქვს და ნუ იმასთან ერთად იბრძვის, ხო? ამდენი საუკუნე ლეკიანობის პრობლემაა და ნუ იმათ ანუ ებრძვის შენ ვინც იყო შენი მტერი საუკუნეების განმავლობაში და ანუ ეს რა თქმა უნდა საერთო ინტერესი ქონდათ, ხო? ბუნებრივად და აი ამ მომენტში ეს არის გასათვალისწინებელი. და ფრონტის ხაზია პრაქტიკულად სამხრეთ მიდიან ქართველები სპარსეთის წინააღმდეგ ბრძოლებში, ოსმალეთის წინააღმდეგ ბრძოლებში და რაღაცა აქვთ ეს განწყობა. მერე იმ დაკავებულ ტერიტორიებზეც მოდიან ეს იქაური თავადური გვარები, რომლებიც იყვნენ და თავის დროზე გამოდევნეს ან კახეთში, ან ქართლში, ან სხვა იმერეთში. ისინი ითხოვენ რაღაც ტერიტორიებს, რომ ეს ჩვენი წინაპრების იყო და ანუ მთელი ის არის ეს, ანუ თვლიან, რომ. რაღაცა ერთად არის. ეს ნაწილი არსებობს, რა თქმა უნდა, ესე თავს დაპყრობილად არ თვლიდნენ. ერთი შეკითხვა მაქვს. აი და არა, დავასრულებ ამას, რომ ოღონდ ეს იყო მართლა მარტო ქართველებისთვის. იმიტომ რომ რელიგიური ნაწილი იყო და სხვები უბრალოდ სამხედრო სამსახური ხო პრივილეგია იყო არა, ეხლა ვინც სამხედრო იყო, ის იყო მთავარი და შესაბამისად ეს სხვა რელიგიის მიმდევრები უბრალოდ არ იყვნენ სანდოები იმპერიისთვის და არ მიყავდათ რა. არავინ, ანუ არ თვლიდნენ. არ თვლიდნენ, რომ უნდა ცოდნოდათ რაიმე სამხედრო საქმე. და ალბათ ხო ესეა რა. ესეც აი მაგალითად 1812 წლის აჯანყება, ხო? იქ მთლად ესე არ იყო, რომ მარტო ერთ მხარეს რუსეთი იყო და მეორე მხარეს აჯანყებულები. იქ იყო მთელი რიგი თავადები, რომლებიც რომ აჯანყებულების წინააღმდეგ იყო რუსეთის და ამ თავადების პოზიციამ ბევრი რაღაცა გადაწყვიტა იმ მომენტში. ძალიან ბევრი რამე გადაწყვიტა. და ეხლა აი ჩემი შეკითხვა რაში მდგომარეობს? თვითონ ქართველები თუ იყვნენ ჩართული ამ კოლონიალიზმის პოლიტიკაში, კოლონიალისტურ პოლიტიკაში? გეტყვით, სხვათა შორის ბევრი არ იყო, მაგრამ აი საინტერესო არის ჩვენთვის კარგად ცნობილი ალექსანდრე ჭავჭავაძე. მაგალითად, ეხლა ეს მე-19 საუკუნის 20-იან, 30-იან წლებში უკვე არა მარტო ოსმალეთიდან, სპარსეთიდანაც არის სომხების გადმოსახლების საკითხი. და იქ ბევრი აყენებს საკითხს, რომ ანუ ამ საქართველოს გუბერნიაში და აი ალექსანდრე ჭავჭავაძეს დიდი ისა აქვს, ასე რომ ვთქვათ, იქ ჩანს საბუთებში, გამოქვეყნებული ეს აქტებში და იმაში დოკუმენტები, სადაც აქტიურად არის ჩართული სპარსეთიდან მათი გადმოსახლების აი ამ ორგანიზების საქმეში. ოღონდ დასახლდნენო თავის ისტორიული სადაც იყო, ანუ ერევნის სახანოს ტერიტორიაზე რა, სადაც ეხლა არის სომხეთის რესპუბლიკა. ანუ ამ მხრივ არის რა ჩანან ესენი. ან მაღალ დონეზე ვგულისხმობ, თორე ეხლა დაბალი მოხელეები იყვნენ და აი ვიღაცა გადაწყვეტილებასთან ახლოს რო იყოს. აი ესეთი შემთხვევა გვაქვს. დანარჩენი ეს მეფის ნაცვლები თვითონ აკეთებენ და ნაკლებად ცდილობენ რა, რომ ქართველები ჩართონ იქ საერთოდ 30-იან წლებში ესეთი რეფორმები იყო ადმინისტრაციული და სხვადასხვა სახის და იქ პირდაპირ იყო, რომ ანუ ქართველების მონაწილეობა მინიმალურზე უნდა დავიყვანოთო. ესეთი განის პროექტი იყო და იქ ამბობდნენ, რომ ქართველები არ უნდა იყვნენო და ეს რაღაც არ მიაჩნდათ კარგი მათ რა. მარტო იცით როგორ იყო, რომ ანუ პირველად რო დამყარდა მათი ასე რომ ვთქვათ, სისტემა. იქ იყო ან მოადგილე იყო ქართველი, ან გვერდით თავადური გვარების წარმომადგენლები და აი მრჩეველები რასაც ხო, მრჩეველები, რომლებსაც ეკითხებოდნენ ეხლა იქ რა ხდებოდა და რაღაცა ალბათ რაღაც გავლენას ახდენდნენ პროცესებზე, მაგრამ საბოლოოდ ესენიც გვერდით უნდა გაწეულიყვნენ ეტაპობრივად. მიზეზი რა იყო მაგის? არ იყვნენ სანდოები აი ამ კუთხით, რომ ანუ ამათ ეს ნაციონალური ისინი აქვთო რა. რაღაცა შეიძლება მერე ცალკე მოითხოვონ ისევ, ხო, რაც ქონდათ მუდმივად და ანუ ეს თავის სამშობლო დამოუკიდებლად იყო, ხო, სულ და სულ იბრძოდნენ და ამიტომ ამისთვის უნდა ჩამოეცილებინა და ეს საქმე არ უნდა სცოდნოდათ. მაგრამ მერე ნუ იცვლება ესე ამანაც არ მისცა ის შედეგი და ეხლა ისე ცნობილია მერე ვორონცოვმა საერთოდ სცადა რომ ესენი დაეახლოებინა ხო და ჩაერთო ისევ და უკვე იმპერიის სამსახურში იყვნენ. ასე რომ შემთხვევითი ხომ არ არის რომ ქართველები ძალიან ენთუზიაზმით იბრძოდნენ თავიდანვე უკვე აი იგივე ორბელიანის ვიცით ლექსი ერევანში გაწერილი ხო? ბედი ესე იგი და კიდე აი სამხრეთ საქართველოსთვის ბრძოლებში ძალიან აქტიურად იბრძოდნენ. ძალიან, ძალიან. ასევე შამილის წინააღმდეგაც ძალიან აქტიურად იბრძოდნენ, შამილთან მიმართებაში მიზეზი ქონდა რატომაც ვიბრძოდით და მათ შორის აფხაზეთშიც ჩვენ რუსულ მხარეს აქტიურად ვიბრძოდით, ხო? ხო, ნუ ეხლა იმპერიის ნაწილი იყო და როგორც ვთქვი, ეხლა საუკუნეების განმავლობაში ეს ოსმალეთი ჯერ ეხლა როგორ არის, ხო? ჩვენს რავი ყოფაში და იმაში ხო ეს რაღაც ადამიანებით ვაჭრობა, ოსმალეთი ხო რაღაცა გემი მოდის, რაღაცა უნდა დატვირთოს ადამიანები, წაიყვანოს, ხო, რა უბედურებაა ხო მისთვის ეხლა იმ ადამიანისთვის। აქეთ ეს ლეკები, სპარსეთი, ანუ ეს მუდმივი ისეთი მტრები იყვნენ და როგორც ვთქვი, ახლა ეს ვთქვათ, იმპერია როგორ იყენებს ეს სხვა ამბავია, მაგრამ ამათი განწყობა და მოლოდინი იყო, რა თქმა უნდა, რომ ერთად საერთო ინტერესი ქონდათ რა იმ მომენტში, ხო? იგივე თვითონ ამ გრიგოლ ორბელიანის დამოკიდებულებაც ხო ჩანს, არა? ანუ თავიდან ახლა ეს 32 წლის შეთქმულებაში არის ხო გარეული, მაგრამ მერე აი ნახა რომ ამ დაღესტნის და ამ ლეკების წინააღმდეგ ბრძოლაში მთავარი როლი შეასრულა, ხო? ისე ლოგიკურ ისინი მე-19-ში ციტაცებდნენ, ეხლა არ ვიფიქროთ, რომ რაღაცა დამთავრდა ის. მე-19-ში ციტაცებდნენ და ჩვეულებრივი იყო, ხო? ეს გრძელდებოდა. გაწამებულები იყვნენ ხო ეს? ხო, რა თქმა უნდა. ანუ რისი თქმა მინდა. აი ეს ხო შემთხვევით ხომ არ არის ის, რომ როდესაც ეს კავკასიური ომები დამთავრდა, პრინციპში მაშინ იწყება უკვე თერგდალეულთა მოღვაწეობა, იმიტომ რომ პრინციპში აი 60-იან წლებამდე ესეთ კულტურულ რაღაც მიმდინარეობას ვერ დაიწყებდი. იმიტომ რომ ეგზისტენციალური საფრთხეები გემუქრებოდა. ეგზისტენციალური იყო ეს. როგორც კი მორჩა ეგზისტენციალური საფრთხე, როგორც კი შამილი დამარცხდა, როგორც კი უკვე აი აღმოსავლეთ საქართველოში მაინც მშვიდობა დამყარდა. დასავლეთშიც. ნუ დასავლეთ საქართველოს, ნუ დასავლეთში კიდე იყო საფრთხე, ოსმალების საფრთხე მუდმივად იგრძნობოდა ეგ, ყოველთვის ჩანდა, ხო? იწყება კულტურული ცხოვრება. ხო, ანუ ისინი მანამდე სამხედროები იყვნენ და სამხედროები წარმართავდნენ ეხლა იქ პოლიტიკასაც, კულტურასაც და ნუ ეხლა ისინი უკვე სხვა თაობა წამოვიდა და ცნობილი ის არის მათ შორის ეს პოლემიკა და ისაც ძალიან განსხვავებულად უყურებენ, ხო? ერთი შეიძლება ერთი მიზანი აქვს და ერთი რა თქმა უნდა სამშობლოს სიყვარული, მაგრამ აი განსხვავებულად უყურებენ. და ის კარგად ჩანს ეხლა ეს ილია ჭავჭავაძეს იმაში, ილია ჭავჭავაძე რაც გააკეთა, რა ვიცი მართლა. ის არის რა. აი ეხლა რო გადავიდეთ უკვე უშუალოდ ეთნიკურ პოლიტიკებს. ეთნიკურ პოლიტიკაზე და მოდი აი უკვე ამ წიგნშიც თქვენ ცალ-ცალკე გაქვთ სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების გამოკვლევები, მათი ისტორია და ნუ პირველ რიგში ესე იგი ჩვენ რა გვაინტერესებს? რამოდენიმე მიმართულება, მოდი ამით დავიწყოთ. ეს არის აფხაზები, ოსები და თავისთავად რუსები მერე უკვე. კი ბატონო, ხო, ეხლა ეს საერთოდ რატო დავიწყეთ ამაზე გეტყვით, მაგას რაღაც პატარა იმასავით გავაკეთებ, რომ შესავალივით. ქვემო ქართლის ისტორიის საკითხებს ვსწავლობდი, რა ვიცი ეხლა მე სტუდენტობიდან და მუდმივად დაინტერესებული ამით ვიყავი და აი იმ ქვემო ქართლში ყოველთვის ასეთი ჭრელი სურათი იყო ეს ეთნიკურად ერთად ცხოვრობდნენ, ანუ იქ სხვა გარემო იყო ამ მხრივ, ანუ არ უკვირდათ და რაღაცა მაინც და მაინც ესე უცხოდ არ თვლიდნენ, ესე ერთად იყვნენ ყველანი იქ და აი ამ ქვემო ქართლის ისტორიის საკითხების შესწავლის შემდეგ, ასე რომ ვთქვათ, იქ რაღაცა მე-18 საუკუნემდე მოვედით, სადაც ჩვენ სხვადასხვა თურქმანულ ენებზე მოლაპარაკე ტომების ჩამოსახლებები, რა ვიცი, სხვადასხვა ხალხები, სომხები, ესენი რომ შევისწავლეთ. მერე იქედან უკვე რაღაც ლოგიკურად გაგრძელება უნდა მომხდარიყო მე-19 საუკუნეში, იმიტომ რომ ყველაზე ისეთი პერიოდია, სადაც დიდი ცვლილებებია და ამიტომ დავიწყეთ ამაზე მუშაობა. ხო და აქ თავშივე უნდა ვთქვა შესავალის სახით, რომ ეს წიგნი საგრანტო პროექტის ფარგლებშია შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის და აქ თანაავტორებიც და ანუ ერთად ვმუშაობდით ბატონი ლერი თავაძე, ბატონი აკაკი ჩიქობავა და ემილ ავდალიანი, რომელიც ესე ჯგუფი იყო რაღაცა გარკვეულად გავანაწილეთ იქ საქმეები სხვადასხვა თემების მიხედვით და ნუ საინტერესოა აი ის განსხვავება მოსახლეობასთან დაკავშირებით, როგორი იყო მე-19 საუკუნის დასაწყისი და როგორი იყო ბოლო და რა სურათი მივიღეთ რა. აბა გითხარით, როგორი იყო მე-19 საუკუნის დასაწყისი და როგორი იყო მისი ბოლო. ქვემო ქართლის მაგალითზე. არა, მთლიანად ვიტყვით, აი ახლა ის ცნობილი ისაა, რომ საქართველოს მოსახლეობა ძალიან ცოტა იყო და შემდგომ მოხდა გამრავლება და როგორ ხდებოდა დათვლა? ეხლა ჩვენ აქ გვაქვს განხილული სხვადასხვა მეცნიერის მიერ მიღებული გამოთვლები. უფრო თავდაპირველად გავრცელებული იყო, რომ მე-19 საუკუნის დამდეგს სადღაც ვიყავით 1 მილიონი. მაგრამ ნუ არაფრით არ ასაბუთებდნენ, უბრალოდ ვარაუდობდნენ ამას, ხო? და შემდგომ უკვე სხვადასხვა ციფრს იღებენ. ეხლა რატო არის ეს ციფრი 1 400 780 840, ანუ ხო განსხვავებული ციფრებია, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ ჩვენ არ გვქონდა, არა გვაქვს წყაროები სრულად მთლიან საქართველოზე. ეხლა აღმოსავლეთ საქართველოზე გვაქვს გარკვეულწილად, ხო? ერეკლე მეფის დროს არის, გიორგი მეთორმეტეს დროს იწყებოდა აღწერა და ნუ მასალები გვაქვს და შეიძლება რაღაც მეთოდებით გამოვითვალოთ დაახლოებით, მაგრამ სირთულე იყო დასავლეთ საქართველოს მოსახლეობის გამოთვლასთან დაკავშირებით. მაგრამ იქაც გვაქვს 1810 წლის ცნობები და ასე შემდეგ რაღაც ჯამები, რომლითაც გარკვეულ ინფორმაციას ვიღებთ, მაგრამ მერე კიდევ სირთულე არის იქ აფხაზეთის მოსახლეობა, აჭარის და ასე შემდეგ, ხო? ანუ რომელიც სხვადასხვა სახის წყაროები გვაქვს სხვადასხვა პერიოდის და ამიტომ მეცნიერებს შორის დღემდე ესე რომ ვთქვათ ვერ შეჯერდნენ და სავარაუდოდ ალბათ ეს იყო მთლიანად საქართველოს მოსახლეობა 850 000-მდე, ან 800 000, ხო, მაინც პირობითია, იმიტომ რომ ესენი ითვლიან კომლების მიხედვით. კომლების მიხედვით. ანუ ჩვენთან კომლი რამდენია? რამდენია ის? აი ჯერ კომლი ქართლ-კახეთში იყო ვთქვათ 44 000, ან 40 000. და მერე აი კომლიც ხო პირობითად ითვლიდნენ, არა? ანუ არა გვაქვს ისეთი ზუსტი ცნობები, ესე დაწვრილებითი რაც გვაქვს და მერე ეს კომლი ხო უნდა გაამრავლო რამდენი ადამიანია ოჯახში, ხო? ზოგი ამრავლებს 5-ზე, ზოგი 8-ზე. ხო, ანუ და ცდილობენ ეს დაასაბუთონ. სხვათა შორის ძალიან საინტერესო და კარგი მეთოდი აქვს მიგნებული ბატონ კონსტანტინე ანთაძეს. და აი რადგან ეს 1890-იანების აღწერა ჩვენ კარგად გვაქვს 80-იანების ასე თუ ისე, ანუ ბოლო პერიოდის. ანუ აქედან აიღო ეს მონაცემები, აიღო მატების პროცენტები, მოსახლეობის მატების, ოჯახების რაოდენობის და ანუ ეს მეთოდი ნელ-ნელა კუსლით ჩაიტანა იქ და აი რაღაცა საინტერესო ის არის, იმიტომ რომ თვითონ მერე ეკონომისტებიც, ბატონი ვახტანგ ჯაოშვილი ძალიან დადებითად აფასებს ამის მეთოდს რა, რომ სხვანაირად შეუძლებელიაო ამის ზუსტად გამოთვლაო და ნუ ყველაზე ახლოს ესენი უნდა იყვნენ. ხო და ეს ცოტა რთულია. ის კი არა და მოსახლეობის აღწერები რუსებმა როგორც კი მოვიდნენ, მაშინვე დაიწყეს. 1802-4 წლიდან უკვე პირველი აღწერა ჩატარდა. უფრო ზუსტი იქნებოდა ალბათ. უფრო ზუსტი. მაგრამ მაინც დიდი ხარვეზებით. ხო, ისე რატო არ აღწერდნენ სულადობრივად, სხვათა შორის ეგ უწერია იმას. გიორგი მეთორმეტეს ცხოვრებაში არის აღწერილი პლატონ იოსელიანთან, რომ ანუ ქართველებიო რელიგიური ის ყოფილა რა, ანუ ბიბლიაში ხო არ შეიძლება ადამიანების აღწერა და დასაჯაღმა ერთმა რო დაიწყეს აღწერა. ანუ კომლები აღწერეთო და რუსებთანაც იქ, როდესაც მერე ხელშეკრულებას თუ რაღაც სათხოვარ პუნქტებს აკეთებს, იქაც უწერია, რომ როგორც აღწერე, კომლებით აღწერეთო. სულადობრივად არ აღწერეთო, ესო ცოდვაო. ანუ ესეთი რაღაცაც არის. და არ აღწერდნენ ქართველები ესე სულადობრივად, რომ არ შეიძლებოდა როგორც ესე მიაჩნდა და რუსებმა ჩაატარეს უკვე აღწერები 1816-18 წლებში ჩაატარეს შემდეგი. სხვათა შორის აქ მაქვს 1816 წლის ერთი აღწერა დაწვრილებით შესწავლილი, რომელიც ჩვენს ეროვნულ არქივშია დაცული და 6 ნუსხაა. 6 ნუსხაა, რომელშიც არის სხვადასხვა მონაცემები, რაღაცეები გამოტოვებულია, რაღაცეები, აი ვთქვათ, წერია, რომ კონკრეტული სოფელია, სახელი და გვარები წერია და გვერდით ხო უწერია რამდენი უნდა იყოს ამ ოჯახში ადამიანი და ნუ შეცდომებია ციფრებთან დაკავშირებით და ესენი რაღაცა ძალიან დიდი სამუშაო დაგვჭირდა, ცოტა ისეთი რთული ის არის, არ არის მაინც და მაინც ახალი ამის ის, მაგრამ საბოლოოდ იმ მონაცემებიდან რაღაცა აზრის გამოტანა შეიძლება რა, რომ დაახლოებით რამდენი შეიძლებოდა ყოფილიყო და როგორ ხდებოდა აღწერა რუსების დროს. ეხლა მაშინ უნდა ვთქვათ კონკრეტულად რა იყო. ანუ წერია სოფელი, შემდეგ წერია სოფლის მღვდელი, ან თუ. მთათრული სოფელია, ასე ეძახდნენ მე-19 საუკუნეში, მათი სასულიერო პირი. მე მგონი ქართულსაც არ წერდნენ, მართლმადიდებელი ხო ესე იყო? პრავოსლავნი თუ ცალკე იყო ისე რა ქვია, აღწერის დროს. აღწერის დროს ეროვნებების, ანუ წერია, რელიგიაც წერია, ეროვნებაც წერია, ოღონდ სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვანაირად არის. იცვლება. იცვლება. სხვათა შორის ეს უნდა ითქვას, რომ თავდაპირველად რუსები ესენი რასაც იპყრობდნენ და იერთებდნენ, აი იმ ტერიტორიებს ცალ-ცალკე ეთნიკურ იმად წერდნენ, ხო? ანუ ქართველს წერდნენ გრუზინი აღმოსავლეთ საქართველოს მცხოვრებლებს, დასავლეთ საქართველოს იმერეთი, გურია, მინგრელი და ასე შემდეგ. აი აფხაზეთშია საინტერესო, იქ ცალკე წერია აფხაზი, მინგრელი და ეს სამურზაყანოელი. სამურზაყანო კი ცალკეა. ცალკე წერია, ხო. ინგილო ცალკე წერია, ხო, ეს ქართველები, თუშები, ხევსურები, ფშავები. ანუ ეგ გრუზინები არ არიან? არა, ცალკე წერია ესენიც. ხო, ეს ხდება სხვათა შორის 80-იან წლებამდე, 1880-იან წლებამდე, 86 წლის საოჯახო სიებში. მაგრამ გეტყვით აქაც მაშინ, რადგან ამ აღწერებზე ვსაუბრობ, 1897 წლის აღწერაა, რომელიც არის პირველი რუსეთის იმპერიის პირველი საყოველთაო აღწერა. ასე ქვია, ხო? 1897 წელს ჩატარდა ეს ყველაფერი, რომელიც ყველგან ერთიანად ჩატარდა. მანამდე რაც ტარდებოდა, ანუ თბილისში სხვა დროს ტარდებოდა, ქუთაისში სხვა დროს და ეს ჩვენთან კამერალური აღწერა იყო. თვითონ რუსეთში იყო კამერალური აღწერაც იყო და რევიზიები ერქვა კიდევ, სადაც უფრო სხვადასხვა სახით წერდნენ, ზოგან უფრო რთული იყო იქ გადასახადების ორგანიზებისთვის და ასე შემდეგ იყო ეს განსხვავებები. და ეს 97-ის იყო უკვე ერთნაირი ყველგან და იქ ეროვნებები აღარ წერია. ახლა ჩვენთან მიმართებაში არის საინტერესო, რომ წერია ქართული, ანუ რა ენაზე საუბრობენ. ქართული, იმერული, მეგრული, ხო რა ესე წერია, და სვანური. ესე არის დაყოფილი. ანუ ეროვნებები კი არა, ანუ რა ენებზე საუბრობენ. მაგრამ აქაც როგორც ჩანს, აი მოსახლეობა სადაც იყო, იმის მიხედვით ჩაწერეს ახლა. ქართლ-კახეთში რო აღწერეს, ჩაუწერეს ქართული, მისი მშობლიური ენა. მაგრამ სხვათა შორის საინტერესოა, რომ ეს მასალები ზოგიერთი ახლა რა ვიცი, ინტერნეტშიც იყო ზოგიერთი გუბერნიის. და რაღაც ამ ძებნაში ყურადღება მიიქცია თვითონ, ანუ საარქივო მასალებია პირდაპირ რა და იქ იყო იმპერიის სხვა მხარეებში შედეგებიც რაც გამოქვეყნებულია, ხო, იქაც. ანუ აღმოჩნდა, რომ აი მაგალითად ვისლისპირეთში, ნუ რასაც ესე ეძახდნენ პოლონეთის გუბერნიები, რუსეთის ევროპული ნაწილი, ციმბირი, შუა აზია, ძირითადად ესე იყო დიდ რეგიონებად დაყოფილი და იქ არ ცხოვრობდნენ ესენი. ანუ იქ ცხოვრობდნენ მხოლოდ ქართველები. ანუ იმ ბრჭყალებში ვთქვათ, ხო, ანუ იმათი დაყოფით. ანუ ხო არ შეიძლებოდა რომ ყოფილიყო სვანურად მოლაპარაკე. აქ წერდა. ანუ აქ როგორც ჩანს, აქ თვითონ წერდნენ. და იქ თვითონ ეკითხებოდნენ ეხლა იმაში, ხო, ვინ ხარ და რა ენაზე საუბრობ და ის პასუხობდა ქართულს. ხო? ნახე კონკრეტული ადამიანები იყვნენ. ზუსტად აი ციმბირში რომელიღაც ქალაქი იყო, იქ ეწერა პირდაპირ დაბადების ადგილი, რა ქვია, ყვირილა. ანუ იმერელი უნდა იყოს ეს, ხო? მაგრამ ანუ იქ ქართველს წერს, იმიტომ რომ ამ კაცს თვითონ კითხეს. და რა თქმა უნდა თავისი ის ჩააწერინა. მაგრამ ეხლა ეს შეიძლება ამაზე ეს უტრირება გავაკეთოთ, რომ რაღაცა ჩვენს წინააღმდეგ იყო, მაგრამ თავისასაც ასე ყოფენ, ანუ იქ აი ეს თავისი სექტანტები, რომლებიც ჩვეულებრივ რუსები იყვნენ და ანუ რელიგიურად გამოეყვნენ, ხო, თავის დროზე. ისინიც მერე თანდათან ცალკე ეთნოგრაფიულ იმებში გაიყვანეს ჯგუფებში და რაღაც რუსებადაც აღარ თვლიდნენ, რა ვიცი. ანუ ეს ძალიან ისე იყო, ანუ ეს იმპერიული პოლიტიკაა, რომ ესე ანაწილებს და რაღაცა ის არის. ეხლა იმერული ქართულისგან არარითი განსხვავდებოდა, მაგრამ ნუ ორი დამოუკიდებელი სუბიექტი იყო, როდესაც შეიერთა, ხო, რაღაც ადმინისტრაციულად რაღაცა და ნუ ესე დარჩა და აღარც მიაქციეს, სანამ მერე აი ჩვენი ილია ჭავჭავაძემ არ აგვიხსნა ყველას და არ აუხსნა ყველას, რომ ეს ყველა ერთი ვართ და. ესეც საინტერესოა ზოგადად, რომ ეს ერთიანობის ის ყოველთვის იყო რა და ნუ მაღალ დონეზე იყო, რაღაც ჩვენ ისე წარმოგვიდგენია ხოლმე. მოდი, იმას რო დავუბრუნდეთ. რატომ მოხდა იმ მაგალითად, ნუ ჩემთვის გასაგებია ბერძნების ჩამოსახლება რატომ მოხდა? ხო. ხო, იმიტომ რომ ეგ გაცვლა იყო, როგორც ვიცი, გაცვლის ერთ-ერთი მომენტი იყო. და აი რატომ მოხდა მაგალითად გერმანელების ჩამოსახლება საქართველოში? აი გერმანელები ძალიან საინტერესოა, ეხლა ჩვენთვის გერმანელები ძალიან შორს იყვნენ და არც იცოდნენ მათ შესახებ ბევრი არაფერი, ხო, ჩვეულებრივ, მაგრამ ეს ჯერ საერთოდ ეკატერინეს დროს დაიწყო რუსეთის იმპერიაში გერმანელების დასახლება და ნუ რაღაც სპეციალური ბრძანებაც აქვს გამოცემული, რომ სახელმწიფო გამოუყოფდა ფულს თუ დასახლდებოდნენ და რაღაც მეურნეობებს მოაწყობდნენ, მაგრამ შემდგომ ეხლა ცოტა გართულდა, იმიტომ რომ იმპერიას უკვე დანახარჯი ქონდა მე-18 საუკუნის 60-იანი წლებიდან, 63, 64-დან დაიწყო ვოლგაზე დასახლება ამათი და შემდგომ უკვე მე-19-ს დასაწყისში აღარ უნდოდათ, იგივე ალექსანდრეც არ იყო თანახმა, მაგრამ საინტერესოა, რომ ალექსანდრე რა, ანუ ესენი ამბობდნენ, რომ დიდი დანახარჯი გვაქვსო და ჯერ ეს გაგვისტუმრონო, დაგვიბრუნონო, ანუ სახელმწიფომ სარგებელი ნახოს და მერე მივიღოთ ახალი ნაკადი. ახალი ნაკადებიო და მარტო გერმანელები არ იყვნენ, იქ ფრანგებიც იყვნენ და სხვადასხვა ხალხი. მაგრამ ეს ახალი ეტაპი, რომელიც ჩვენ შეგვეხო უკვე მე-19 საუკუნეში, ძალიან საინტერესოა. ჯერ აქ ითხოვს ალექსეი ერმოლოვი, რომ გერმანელები მჭირდებაო. სხვათა შორის ცოტა კი არა და კარგად დამაკნინებლად საუბრობს ქართველებზე, რომ ეს ადგილობრივებიო არ არიანო ისეთი გამრჯეებიო, არ იციანო მეურნეობის წარმართვაო და ასე შემდეგ, ანუ ნეგატიურად ახასიათებს და ცდილობს დაასაბუთოს, რომ აუცილებელია ხალხის ჩამოსახლება, რომლებიც შრომის ეთიკა, ხო? შრომას, მაგრამ ეს სხვათა შორის მერე კარგად ჩანს, რომ მას უნდოდა რომ ისინი ჩამოსულიყვნენ, იმიტომ რომ ამ ხალხს მოყვებოდა დიდი თანხები დაფინანსება, ანუ ის თანხა, რაც ვთქვათ ამ გერმანელები ახალ შენებს სჭირდებოდა, ანუ ადგილობრივების მეურნეობის გამართვაში რო გამოეყენებინათ, ბევრად ეფექტური იქნებოდა. მაგრამ ამას ეს თანხები ყველა კი არ მიდიოდა იმ გერმანელებამდე. ანუ აქ ეს ბიუროკრატია და ისაც ხო, როგორც ხდება ხო რა, ანუ იქ მენეჯმენტში, დასახლების მოწყობაში, ანუ ეს ხელმძღვანელები მით უმეტეს რომ იმათ ეხმარებოდნენ, სამხედროებს ამუშავებდნენ მშენებლობაზე და თვითონ იღებდნენ ამ, ნუ მოკლედ აქ ბევრი რაღაცა საკითხები იყო. ანუ მეფის ნაცვალი ითხოვს მისა მთავარმართებელი ალექს ერმოლოვი და ჩამოსახლებას და იქ არის თვითონ საინტერესო გერმანიაში ეს ამბები, ისინი რატო გარბიან ქვეყნიდან. და რამდენიმე მიზეზია, სხვათა შორის ერთი არის, რომ ნაპოლეონის ლაშქრობის შემდეგ ევროპაში ეხლა ჩვენ კი რაღაცა ლამაზად ვუყურებთ ამ ეპოქას, მაგრამ ძალიან მძიმე იყო, ხო, ეხლა რაღაცა ძალიან დიდი მსხვერპლი მოიტანა ამ ყველაფერმა, ამ ომებმა, შიმშილობა, უამრავი, ანუ ეს ხო, ეს სამხედროები ჯარში იყვნენ, რაღაცას წყობში რო ესვრის და ანადგურებს ამდენ ხალხს. ანუ დიდი მსხვერპლი ქონდა. ძალიან დიდი ზიანი მიადგა აი სამხრეთ გერმანიას ამ მხრივ. ხო და იქ გაჩნდა ეს აზრი, რომ ამ შიმშილობის და გაჭირვების გამო საერთოდ წასულიყვნენ ქვეყნიდან და ძალიან ბევრი ხალხი მიდიოდა ამერიკაში და რუსეთში, ამერიკაში განსაკუთრებით. და მეორე ამის პარალელური არის უფრო ადრე დაწყებული პროცესია რელიგიური ამბები, ანუ სექტები ჩნდება, ძალიან პოპულარულია სექტები. თვითონ პროტესტანტებს გამოეყვნენ, ეხლა ჩვენთან ვინც იყვნენ, ესენი იყვნენ პიეტისტები. პიეტისტებს კიდევ გამოეყვნენ სეპარატისტები. აი რაღაც რადიკალური ჯგუფი იყო, რომელიც ამბობდა, რომ მალე დადგება სამყაროს აღსასრული. და უნდა გადავრჩეთ წმინდა მიწაზე. ან კავკასიაში. ჯერ კავკასიაში უნდა წავიდეთ, იქ მოვემზადოთ, მერე წავიდეთ წმინდა მიწაზე, რომ სამყაროს აღსასრული მალე დადგება. ეს რწმენა ქონდათ. ანუ იქ რაღაცა სასულიერო, ანუ რაც ეკლესიის წესებია, იმას უარყოფდნენ, ანუ რაღაცა ჩვენ ყველანი ღმერთის შვილები ვარ და ესე საუბრობდნენ ამ საკითხებზე და ანუ ეს ხალხი თანდათან ამ რელიგიური სექტანტობის გამოც აღარ იყვნენ იქ ადგილობრივი მართველებისთვის სასურველი და. ამას დაემატა კიდევ სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, ეს ამბები რა თქმა უნდა ეხლა შესწავლილია, მაგრამ მე-20 საუკუნეში გაირკვა ეს უკვე, რომ მოუსავლიანი წელიწადი იყო 1816 წელი. აი უზაფხულო წელიწადი. ზაფხულში რო წვიმდა და სიცივე იყო და რა ვიცი მე, თოვლიც მოვიდა ზოგან და მიწა ვერ დამუშავდა. დაიწყო შიმშილი, სულ ღამე იყო, ანუ რა გამოიწვია ეხლა ეს ყველაფერი, თურმე ინდონეზიაში 1815-ში მოხდა დიდი ვულკანის ამოფრქვევა და მთელი ევროპა დაფარა ამ ვულკანურმა იმან ფერფლმა. და ნუ მზეს არ უშვებდა თუ რაღაცა ეს მერე მე-20-ში გაარკვიეს, რომ აი ამან გამოიწვია 1816-ში ეს დიდი კატასტროფა, რაც ხალხი და ის სექტანტებისთვისაც ეს დამატებით არგუმენტი იყო, რომ ნამდვილად აგერ სამყაროს აღსასრული მოგვიახლოვდა და მოკლედ დაიძრნენ სხვათა შორის ალექსანდრეს, სანამ ბრძანებას გასცემდა, რომ ჩამოდით და წამოდით, მანამდე დაიძრნენ ისინი და წამოვიდნენ. თან ალექსანდრე ეუბნებოდა, რომ ხმელეთით წამოდითო, ნუ რაღაც მარშრუტი დაუსახა, რაღაცა მთელი გეგმები და ესენი წამოვიდნენ დუნაით, მდინარით, რომ სწრაფად ჩამოსულიყვნენ. და ნუ ჩამოვიდნენ, რა ვიცი, ბევრი გზაში დაიღუპა, სხვათა შორის ამას მერე თვითონ გერმანელებიც აღწერენ იმათი შთამომავლები, ეს კარლ შტუმპი ალბათ გერმანულად და იმას აქვს ეს ძალიან ბევრი რაღაცა შემოუტანიათ გერმანელებს, მათ შორის ლუდის დამზადება ქარხნული წესით თუ იყო კი იქ, მაგრამ ეს ტრანსპორტირება ვერ ხდებოდა და თბილისში გაჩნდა. აქ გაჩნდა, კი ბატონო. კარტოფილის კულტურაც როგორც ვიცი. კარტოფილიც, გეტყვით მაგაზეც ახლა გადავალ, იმიტომ რომ გერმანელები რო ჩამოვიდნენ ახლა ამ რელიგიური იმის გამო არ მუშაობდნენ სხვათა შორის. ესენი ცნობილიც არის, რომ ახლა ჩვენ ხო წარმოგვიდგენია, რომ ეს რაღაც ლამაზი ქუჩები და ისინი რო არის დღეს ეს ელიზაბეთთალი და ესენი, რა ვიცი, ძალიან ლამაზია. მაგრამ თავდაპირველად თურმე ესენი არ აკეთებენ, ანუ მან სამყაროს აღსასრულს ელოდებოდნენ. და შემდგომ უკვე სახელმწიფომ მიიღო, რომ ჩვენ ამდენი დანახარჯი გვაქვსო და ანუ ამათი ეს ლიდერები ვინც იყვნენ, დაიჭირეს. და მერე დაიწყეს უკვე, აი ეს ხდება უკვე დაახლოებით ერთი 20 წელი გაგრძელდა აი ამ იმაში რა, რომ ვერ მოლოდინში და ესენიც რავი, აიძულებდნენ, ვერ აიძულებდნენ და საბოლოოდ 40-იანი წლებიდან უკვე გააქტიურდნენ, ამა დაიწყეს ეს მეურნეობის გამართვა და როგორც ვთქვი, ახლა კარტოფილი, რავი, ქართულად გერმანული სახელი აქვს, ხო, იმიტომ რომ მაგათ მოყავდა და შემოიტანეს ლუდი, რძის პროდუქტები, უამრავი ეს ხელოსნობის დარგები და ისინი განავითარეს. ხერ, ბოლოსკენ მივდივართ, ალექსანდრე და მოდი აი რაღაცნაირად ვიცი რომ ხო, ბერძნებიზე უნდა მეთქვა, ხო, და ეს ბერძნები და სომხებია საინტერესო, რომ ესენიც აი რუსეთ-ოსმალეთის ომების და დაპირისპირების დროს ქრისტიანები მოსახლეობა გადმოყავდათ, იმიტომ რომ პირდაპირ წერია იმაში რა, დოკუმენტებში, რომ ჩვენ ამ მოსახლეობას ვერ მივატოვებთო, იმიტომ რომ ომის დროს რუსეთ-ოსმალეთის ომის 28-29 იქნებოდა თუ 70-იანი წლების ომები, ანუ იქ მართლა ეხმარებოდნენ ეს ხალხი და ხო ბუნებრივიც არის ხო რაღაც ქრისტიანული იმპერია რომ მოდის, ესენი თვლიდნენ რომ დაგვეხმარება და მაგრამ მერე ვერ დავტოვებთო, იმიტომ რომ დანაშაული აქვთო ბევრს იმპერიის წინაშე, მაგალითად, რა ვიცი, რაღაცა არზრუმის გეგმა რო გადასცეს, ან ციხის სუსტი ადგილების შესახებ, ხო, იქ ადგილობრივებმა რო ამათ და შესაბამისად ესენი საფრთხეში იყვნენ და საფრთხეში ვერ დავტოვებთო. წამოიყვანეს. წამოიყვანეს. თუმცა მათზე ბევრად ნაკლები თანხა იყო გამოყოფილი და ბევრად ისეთი ტერიტორიები მიცეს, რთული რეგიონები, ვიდრე ვთქვათ იგივე გერმანელებს. ხო? უფრო ისეთი საზღვრისპირე ტერიტორია. საზღვრისპირეზევე დაასახლეს, მაგრამ ნუ ეხლა ის ჯავახეთი და ის ცოტა რთული კლიმატური ის არის, ხო? მაგრამ ეს ბერძნები და სომხები პარალელურად შემოდიან, ერთად შემოდიან. ბოლოსკენ მივდივართ, აი საბოლოო ჯამში, აი დასკვნით სახით, ეხლა ვიცი რომ ყველა საკითხს ვერ შევეხებოდით. ბევრი თემა აქ ძალიან, ხო, ვერ შევეხებოდით, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ეს დემოგრაფიული პოლიტიკა. ანუ ორი ხედვა ხოლმე ზოგადად ამასთან მიმართებაში, ერთი არის დადებითი და მეორე არის ნეგატიური. დადებითი არის ის, რომ საქართველოს მოსახლეობა გაიზარდა ამ პერიოდში და მთელი იმ ცარისტული ნაკლოვანებების მიუხედავად, ეს გახდა მშვიდობიანი, სადაც მართალია ჩვენი თბილისი ჭრელი ქალაქი იყო, მაგრამ სამაგიეროდ ცენტრი იყო, კულტურული ცენტრი იყო და აი ამ პოლიტიკებმა ხელი შეუწყეს ამ კულტურულ ცენტრად გარდაქმნას, ხო? ერთი მიმართულება ეს არის, რომ ამ დადებით ხედავს. მეორე მიმართულება არის, რომ უარყოფით ხედავს და ამ ყველაფერში რაღაცა სულ კოლონიალური პოლიტიკა მგონი რომ ქართველების წინააღმდეგ იყო ეს ყველაფერი მიმართული. მე როგორც ვხვდები, რაღაც საშუალო უნდა იყოს ამასა და ამას შორის უნდა იყოს რაღაცა და აი დასკვნის სახით რას იტყვი ამ? ხო, გეტყვით ეხლა მატებასთან დაკავშირებით, სხვათა შორის ეს უფრო ისეთი გავრცელებულია, რომ რაღაცა ძალიან ცოტა ვიყავით და რაღაც მერე უცებ გამრავლდა მოსახლეობა. ეს დინამიკა დანარჩენ მსოფლიოსთან რო შეადარო იგივე რუსეთის იმპერიასთან დაახლოებით ესევე ვითარდება და ანუ იქ ქართველებმაც მოიმატეს და სხვებმაც, ზოგადად მოსახლეობა, თვითონ იმპერიის მოსახლეობა, როგორც დათვლილია ეხლა მაინც ეხლა ალბათ ყველაფერი ზუსტი არ არის, მაგრამ დაახლოებით 35 მილიონი იყო საუკუნის დასაწყისში რუსეთის იმპერია და საუკუნის ბოლოს იყო 125 მილიონი. ხო, ანუ ეს მატება ყველგან დიდი მატება იყო, იმიტომ რომ ნუ რაღაცა ინდუსტრიალიზაცია იყო განვითარდა, რაღაცა ბევრი საჭირო იყო მოსახლეობა და ხელსაც უწყობდნენ, ხო, რაღაც გამრავლებული იყვნენ და ჩვენთანაც დაახლოებით იგივე მოხდა. ერთადერთი ნაწილი, რაც არის აქ, რომ ეროვნული საკითხი, ხო, ნაციონალური შემადგენლობა აქ მოყვანილია ეს მონაცემები დაახლოებით, ანუ არაქართული მოსახლეობის რაოდენობა გაიზარდა ხვედრითი წილი, ასე რომ ვთქვათ. ხო? თუ იყო რაღაცა 15% თუ რაღაცა, ანუ მერე მეტი იყო რა. ამიტომ ეს არის, ოღონდ ნახე, ეს მიზანმიმართული იყო თუ ბუნებრივი? აი ეხლა რო დაჯდეს და იფიქროს, რომ მაინც და მაინც ქართველები უნდა გადავაშენო, ალბათ უფრო ეფექტურად გადააშენებდნენ, მაგრამ ნუ იქ იყო რა ის პოლიტიკა, რომ უნდა შეეცვალათ, ანუ ეს ბალანსები, ხო, რაღაცა ამის გარდა აი ეს მოსახლეობა, ვინც იყვნენ ჩამოსულებიც ეხლა ისე რაღაც ისეთი ნეგატიური აღსანიშნავად არ მინდა, გადმოსახლებულები, ხო? სხვადასხვა პერიოდში, ანუ იმათ ისინიც ერთმანეთში კომუნიკაციისთვის სახელმწიფოსთან ურთიერთობაში, ანუ რუსულად იყო, ხო, რუსულენოვნები იყვნენ. ანუ მანამდე ვინც ცხოვრობდნენ, ეხლა უცხო არ იყო ჩვენი წინაპრებისთვის, ეხლა ყველა ეროვნება ცხოვრობდა და აქ ჩვეულებრივ თავის იმასაც ინარჩუნებდნენ, ანუ არავინ არ აძალებდა, რომ მოინათლე ან რაღაცა. კომუნიკაციური ენა ქართული იყო. ხო, მაგრამ ერთმანეთში ქართულად იყო, ანუ ინტეგრაციისთვის ქართული ენის სწავლა ჭირდებოდა, მეტი ხო არაფერია რა, შეეძლო სახლში ისე ვისე ელოცა, რაზეც ლოცულობდა, მაგრამ ან თავის ენაზე ესაუბრა, ხო? ანუ ეს არა ჩანს, ეს ძალადობა რო იყოს, მაშინ უფრო გამოჩნდებოდა და აი იმპერიის დროს უკვე, ანუ ვინც იყო ინტეგრირებული, მათ შორისაც კი გახდა გაუცხოება. ეხლა აი აქ კარგად არის იმაში 1817 წლის აღწერა რო გითხარი, ცალკე არის ეს ცნობილი ის არის სომხების აღწერა, რომლებიც ნაწილი არიან შვილზე, ნაწილი ოვზე. ოღონდ ნუ მაინც და მაინც ვერ ვიტყვით, რომ ის შვილი ვინც არის ქართველია, მაგის თქმა არ მინდა. ისიც სომეხია. უბრალოდ ანუ იმას ის ინტეგრირებულია, ის არის ძველი პერიოდიდან. ხო, განსხვავება ეგაა. ხო, მაგრამ შეიძლება ქართველიც არის, იქ არის რაღაცა ისეთი გვარები, ამ ჭედელი შვილია, მაგრამ წერია იქ ეროვნებაში. ანუ ესენი კონკრეტული შემთხვევები ხო, მაგრამ აი ზოგადად, ანუ ეს ინტეგრირებული იყვნენ მანამდე და იმპერიის დროს ეს სურათი შეიცვალა, ხო, ანუ მათ შორის რაღაცა გაჩნდა ეს ისა რა განსხვავება და საბოლოოდ ეს მიდგომები აქ ისტორიოგრაფიისა განსხვავებული რა, აი ეხლა მას დასკვნის სახით ვიტყვი, რომ იმპერიის დროინდელები ეხლა აი ვინც მე-19 საუკუნეში ვინც წერდა ამ ყველაფერს, ისინი თვლიდნენ, რომ ეს გადმოსახლებები აუცილებელია ქვეყნის განვითარებისთვის, ეკონომიკისთვის, მიწის ათვისებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცალსახად დადებითად აფასებდნენ. მერე მოდიან ნუ საბჭოთა პერიოდის ისტორიკოსები, ოღონდ ეგეც ალბათ ორ ნაწილად უნდა გაიყოს, ანუ პირველი პერიოდის ეხლა ეს ფილიპე მახარაძე და ისინი ყველანაირად ნეგატიურად აფასებენ. ამ ყველაფერს. თვითონ სტალინსაც აქვს, რომ ანუ ეს ჩამოსახლებულიო, ესე წერს, რომ ადგილობრივსო ართმევსო საწარმო საშუალებას მიწასო და ანუ აპირისპირებსო და ანუ ეს ტუზემცები და ისინი ცნობილი ის არის, რომ ანუ ამ დაპირისპირებას იწვევსო და აი ამ დაპირისპირებით სარგებლობს იმპერიაო. ესე აქვთ აღწერილი აი ამ ისტორიკოსებს და ამ მიმართულებით არის, რომ ეს ადგილობრივები და დასახლებულები დაპირისპირებული არიან და იმპერია ამაზე დგასო. ესე აქვთ განხილული და მათ მოსახლეობის რაოდენობასთან დაკავშირებითაც, ანუ აი ფილიპე მახარაძეს რაღაც 400,000 გამოყავს რა, ანუ იქ რაღაცა სხვანაირად თავისი და ძალიან სუბიექტურად უყურებს, მაგრამ მერე უკვე ვინც არის ეხლა მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში პაატა გუგუშვილი და ისინი უკვე სხვა დონეზეა და საერთოდ ამბობს, რომ ეს არც უნდა განვიხილოთო ამისი მოსაზრებებიო, რომ ესე არ არისო, ხო? იმიტომ რომ იმის დროს უკვე სხვანაირად განვითარდა ეს მიდგომები. და ნუ ეს ნაციონალური მიდგომაც ხო ეხლა ისეთი ცნობილია, რომ ხო, რომ ნუ აი მაინც და მაინც ჩვენი გადაშენების მიზნით ხდებოდა გერმანელების გადმოსახლება, ხო? და შეიძლება ერმოლოვს უბრალოდ უნდა რომ იქ რაღაცა სარგებელი მოიპოვოს და მოკლედ, უღრმესი მადლობა პირველ რიგში, სამწუხაროდ აი დროის ფაქტორია, თორე გავაგრძელებდით. ხო, არა, ვრცელი თემაა. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა გირჩიოთ, ბიბლიოთეკაში არის ეს წიგნი. გაიცანით უფრო დეტალურად და ზოგადად მე ყოველთვის მგონია, რომ რაღაცა ესეთი მიზანმიმართულად რაღაც აგრესიული ნაციონალიზმით არ უნდა შევხედოთ ამ ისტორიულ მოვლენებს და ამ ისტორიულ მოვლენებს ჰქონდა საკუთარი ლოგიკა, ისტორიული ლოგიკა და ამ ისტორიული ლოგიკის დაჭერა არის ყველაზე მთავარი ალბათ ადამიანისთვის, რომელიც იკვლევს ან ეხება ისტორიას. იმედია თქვენთვის საინტერესო იყო ეს გადაცემა, დაწერეთ კომენტარები, რა თქმა უნდა გექნებათ თქვენი მოსაზრებები. რაზეც შევძლებთ გაგცემთ მე პასუხს, რაზეც ვერა, ბატონი ალექსანდრე დაწერს კომენტარებს. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.